მოგესალმებით მეგობრებო, დიდი ხანია აღარ ჩამიწერია ჩემი ფერმის ვიდეოები. მაქვს ბევრი ცვლილება ფერმაში. დაახლოებით ერთი თვის წინ მოვახდინეთ ჩვენი საქონლის რეალიზაცია და ეხლა საერთოდ აღარ გვყავს საქონელი ფერმაში და რაც ჩაფიქრებული გვქონდა ეს ბოქსების გაკეთება და მთლიანად ფერმის გადაკეთება, უკვე დაწყებული გვაქვს. კედლები ავამაღლეთ და დავიწყებთ ცოტა ხანში სახურავის მონტაჟს და დავყოფთ ბოქსებად, რაც გაგვიმარტივებს საქმეს. ასევე ვაპირებთ კოლიდორის გაკეთებას, გარშემო კოლიდორის, სადაც იქნება სასწორი დამონტაჟებული და ბევრად გამარტივებული იქნება საქმე. საქონლის შესყიდვასაც დავიწყებთ ამ მოკლე პერიოდში, რაც ყველაზე საინტერესოა ვფიქრობ. ძალიან მიხარია, რომ ამდენი ცვლილება მაქვს და უკვე შემეძლია ძალიან ბევრი ვიდეოები ჩავწერო და მოკლედ არ მოგაკლებთ ვიდეოების. აი ეს ფერმა, რასაც ეხლა უყურებთ, იქნება აი ყველაზე ლამაზი და ყველაზე გემოვნებიანი ფერმა, რაც კი ოდესმე გინახავთ. წარმატებას გისურვებთ ყველას.